Chlorid მოწამლული ხუთი ადამიანი მკურნალობას ისევ განაგრძობს, მათ შორის ერთი ფეხმძიმეა. Ექიმები პაციენტების მდგომარეობას დამაკმაყოფილებლად აფასებენ, თუმცა ამ დრომდე მძიმეა 18 წლის ლაშანარი მანიზის ჯანმრთელობა, რომელიც კვლავ რეანიმაციაში რჩება. ლილოში ქლორის ავზი 3 ივლისის მწყობრიდან გამოვიდა და 75 ადამიანი მოწამლა. ბოლო მონაცემები დაზარალებულების შესახებ ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. კახეთის გზატკეცილზე, სადაც ორი დღის წინ ერთ-ერთი საწარმოდან ქლორმა გაჟონა აირისუნი ისევ იგრძნობა. შპსო კრისტალში ორი დღის განმავლობაში ხელმძღვანელობიდან არავინ გამოჩენილა, ადგილზე მხოლოდ დარაჯია. არავინ არა, ვის ხვალ მე აქ მოხდა შემთხვევა? არა. აბასაა. კი, შაში მოხდა. ეგრეთ წოდებული საქნავთის დასახლების მცხოვრებლები ინტოქსიკაციის გამო საავადმყოფოებს ისევ მიმართავენ. მათი უმრავლესობა თვალების წვისა და თავბრუსხვევის გამო თავს ისევ ცუდად გრძნობს, თუმცა ყველაზე მეტად მათ მოსალოდნელი შედეგები აწუხებთ. აი ხლა თუ მოვთქვათ გეში, მეჩინია მაგალითად, არ მოიჭაბულებს და მოხდეთ მოვაში. დღეს კი შეიძლება არაფერი მოქმედებს, მაგრამ ხვალ და ხვალზე ვიდრე მოხდება ორგანიზმში, ვინ არის. თვითონ ხეებსაც ნახეთ რა დაემართათ, შეხედეთ რა დღესია. ძალიან დაიწვა ყველაფერი და ნუ მომავალში კიდე რა გამოგვაჩნდება, არავინ არ ვიცით, რითა ვართ დაძრეულები. თბილისის საავადმყოფოებში ამჟამად ქლორით მოწამლული ხუთი პაციენტი რჩება, მათ შორის სამი ბავშვია. ექიმების შეფასებით მოწამლულების მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. საჭიროების შემთხვევაში თუ ისინი ჩათვლიან, შეამჩნევენ რაიმე უმნიშვნელო ჩივილებსაც, კი თავბრუსხვევა იქნება, ეცხებინება იქნება, ხველა თუ ასე შემდეგ სხვა რაიმე ჩივილი შეუძლიათ მიმართონ კლინიკებს. ექიმები ყველაზე კრიტიკულად 18 წლის ლაშა ნარიმანძის მდგომარეობას აფასებენ. ნარიმანძე საუნივერსიტეტო კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება, მის მდგომარეობას ქრონიკული ასთმა ართულებს. პაციენტები იყვნენ საშუალო და მსუბუქი სიმძიმის, 18-მა მათგანმა გაიარა მკურნალობა ემერჯენსის განყოფილებაში, 13 მათგანი კი ამბულატორულ კვლევაზე გადიოდა. ამჟამად სტაციონარში რჩება მხოლოდ ერთი პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაში 18 წლის ახალგაზრდა კრიტიკული მდგომარეობით. ეგრეთ წოდებულ საქნავთის დასახლებაში შემთხვევა ორი დღის წინ მოხდა. შპსო კრისტალის ტერიტორიაზე ავზიდან დიდი რაოდენობით ქლორმა გაჟონა. შემთხვევის გამო სამართალდამცავებმა კრისტალის დირექტორი ლევან დათუაშვილი დააკავეს.